ყოველთვის საინტერესოა და ძალიან მახარებს გოგოლის ნებისმიერი ინტერპრეტაცია, მით უფრო, როდესაც ის გათანამედროვებული ვარიანტია და მას დგავს ისეთი ჩვენი დროის ახალგაზრდა და ძალიან პერსპექტიული რეჟისორი, როგორც კაშია, მისი თითქმის ყველა სპექტაკლი მაქვს ნანახი და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ისინი ერთი მეორეს არასოდეს არ გვანან. ამჯერად ძალიან მხიბლავი იყო, აი წინა სპექტაკლებისაგან განსხვავებით სიახლე იყო შემოტანილი ის, რომ სპექტაკლს როცა უყურებდი, მეგონა რომ რაღაც კინოთი გატაცებაც კი შეიმჩნეოდა და აი კინოსა და თეატრს შორის აი ეს ტანდემი იყო ძალიან საინტერესოდ მოტანილი. მუსიკალური გაფორმებაა ფანტასტიკური, ნუ ბუნებრივია ეს კინოხერხები შესამჩნევია თვითონ სცენოგრაფიაშიც. და მსახიობებიც ასევე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და ზუსტად იყო შერჩეული. ასე რომ უსურვებ თეატრს წარმატებას და ბუნებრივია რეჟისორსაც მომავალ ძალიან საინტერესო ინტერპრეტაციებს.